ბრუნდება ოცნების მზე ანათებს. ეს კაცი არ გამაკარო თორე შევიშლები. ვეტყოდი გასათხოვარს. სოფელში გათხოვდი, უიმე სოფელი რაც მინდა. ახლა ხო დედის ტრას ყველას. თქვენ საქმის არს სწორად ჩაწვდით მძახალო. რას აპირებთ რომ გააკეთოთ? ჩვენ არ გვეშინია კორონავირუსი. მე აღფრთოვანებული ვარ თქვენი შესაძლებლობებით. ძალიან მაღალი დონის ნომერი იყო. დიდი მადლობა თქვენ. მადლიერი ღიმილი ვარ კარგი მწვაძე გაზრდილი ვარ, კარგ ღორის ხორცზე გაზრდილი ვარ, კარგ ძროხის ხორცზე გაზრდილი ვარ. შენი სანამ მადიანი მჭამელი ჩემს სიცოცხლეში არ მინახე. გათენდება ოცნების მზე ანათებს. ყარაჯალაში 7 ადამიანი ნიშნობის ცერემონიალისთვის 3-3 000 ლარით დააჯარიმეს, ჯამში 21,000 ლარით. ეხლა სიყვარულის დრო იყო, კაცო. რას იყო კაცო, რასა? სიყვარულის დრო სულ არის. რას მიხდია დრო და ამი. ივანიშვილს შუშის სასახლის ქვემოთ აქვს ბუნკერი, სადაც ზუსტად ვიცი, რომ უდევს თითქმის 800 მილიონი დოლარი. დავშენდი, დავშენდი! მერთო შენი სახელის წინ. მადლიერი ღიმილი ვარ ჩვენ არ გვეშინია კორონავირუსი. ეს კაცი მოგზავნილი ხომ არ არის? 2020-ში არჩევნები რო არის, ისევლე ამ ფაროსანას თუ ავირჩევთ, მაგის მამათ მოროთხუნენ, ქიმუჩანე დიდას. მერთო, რამდენი ბოროტია ამ ქვეყანას? ای از عشق پاک من همیشه مست. ქართველი ხარ ბიჭო? სადაური? თან გისმენდი და თან ვათვალიერდი და არ მჯეროდა. თმები მართლა რომ მქონდეს ყაღზე დამიდგებოდა. რადიოზე დაიყენე თმები? ყველაზე ლამაზი აქსესუარი დღესდღეობით. მინდა გითხრათ, ნებისმიერ მოდურ აქსესუარს ჯობია. ბრავო! ბრავო! ბრავისიმა! ქვეყანაში შექმნილი ვითარების მიუხედავად, ბიძინა ივანიშვილი ისევ ხეების გადარგვით არის დაკავებული. რა გვეშველება ვაი ჩვენს პატრონს. შემოხედეთ მეგობრებო, ეს ეს ხვედი პირბადე და ეს ეს თქვენი კორონავირუსები, ხედავთ?